გუშინ საღამო იყო წასვლა პირები ვიანი იყო 911 იყო ონჩი ამერიკაკო ქალბატონმა ძალის ქარელის რაიონის ოპერ ურბნისიდან ნელი საფუაშვილი ეს არის 47 ქალბატონი 35 წლის სტაჟი მაქვს მუშაობისო და იყო გამგეობის სპეციალისტი მე ვეღარაფერი ძალიან დაალაგებული ყოველი საუბარი ხონდა ძალიან კარგად დაგაწყობდა ადამიანს სამხოლოდ საუბარი და მითხავს რაღაცა რომ ისე იმის გამო რომ იყო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე არჩევნების დროს გამგებელი ივანე ოსაძე თორცები პოერციკვით განთავისუფლეს ეს თავმჯდომარის სამსახურიდან მე ცითი ასაკი ხო რომ შემდეგ ეს ადამიანს სამსახურიდან თავისუფლებს პრინციპში გაუგებარი მიზეზის გამო ხო შეიძლება ისე პრობლემას უქმნის ამა შეიძლება ფსიქოლოგიურად ძალიან დიდი გავლენა იქონდეს რო არ ბარნოვთა რო დავრიკებთ ხოდი რომ აი სამართალი გამარკვიონ რა სამართალი მაგრამ მე მეგონა რომ სხვა რამეს ჩამიწერდი მაგრამ მე გვიან დავფიქდი რომ პირადი განცხადება მქონდა დაწერილი ვისაუხრდი ახლა შვილი განცხადება დამაწერინეს 18 წელი მოლარე მოანგარიშე თუ იმუშავე იმის მერე დივანი სახელები შევიცვალეს რა ხამ დივანი გვექვა ხან აპარატის უფროსი მერქვა და ბოლოს სპეციალისტი ვიყავ ამ ბოლოს ურბნისის საკრებულოში კი ურბნისის საკრებულოში დაგვაწერინეს რომ ხელმძღვანელი რომ მოვიდა უნდა შეიცვალოს ყველაო და დაგვაწერინეს რომ გთხოვთ გამათავისუფლოთ დაკავებული თანამდებობიდან ჩემი ხელით დამაწერინეს მაგაში მოვტყუდი არ უნდა დამეწერინე რა ვიცი მიზეზი მაინც რა არის და მე ნაციონალი ვიყავ თავმჯდომარის კომისიის თავმჯდომარის მოადგილე ვიყავ ამარჩევნებზე ამარჩევნებზე კი და რო ვიჩივლო რა გამოვაშილო აჰა ვიჩივლებ სად ვიპოვო სამართალი საფუძველი დამიწერეს პირადი განცხადება აი მე თვითონ მცხენი ამ სიტყვების რო ლაპარაკობ ესე იგი მე სამსახური არ მინდა ჩვენი რაიონის გამგებელთან არ შევსული ვარ რაღაზე შევსულიყავ რაღა გამეკეთებინა მე ჩეულებრივ ვასრულებდი ჩემ მოვალეობას ყოველთვის მე ვარ რიგითი საჯარო მოხელე შვილო რიგითი საჯარო მოხელე ვარ მე და ნებისმიერ დროს უნდა ვასრულო ჩემი ზემდგომის დავალებები ხემძღვანელი რასაც მეტყვის ის უნდა გავაკეთო. ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს? ნაციონალი ვიქნები, ოცნებისა ვიქნები. მე კომუნისტების დროს კომუნისტიც ვიყავი. რა, რა დავაშავე? მე ყველა არჩევნებში მიმიღია მონაწილეობა. 95 წლის მანძილზე წარმოიდგინეთ, შვილო, რამდენი არჩევნები იქნებოდა. რამდენი არჩევნები სამსახური რო გაქვს, რასაც დაგავალებენ, ის უნდა გააკეთო. მე ასე ვაკეთები ყოველთვის. მე ვარ რიგითი საჯარო მოხელე. ვემსახურები ხალხს ჩემი ცხოვრება 95 წლის მანძილზე. და ახლა ჩემ წინარის ქალბატონი ნელი საქუაშვილის თხოვნა გათავისუფლებული თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ რომელიც არის 14 დეკემბერს გათავისუფლდა 16 იანვარს გუბერნატორი იცვლებოდა განცხადებას წერდა ყველა თანამშრომელი მუნიციპალიტეტის გუბერნატორის მოადგილეები იცვლებოდნენ და არაერთი მაგალითი იყო ამის და მომწერვართ რომ წერდით და იწერებოდა განცხადებები ქარელის გამგებლის მოადგილეები იცვლებოდნენ ყველა შემთხვევაში სამი შემთხვევა ვიცი, სამი შემთხვევაში ყველა თანამშრომელმა დაწერა განცხადება. ეს რაზეა გაკეთებული აქცენტი, ვისაც ყველა ცდილობს მოიყვანოს და მოიწვიოს ეს თანამშრომელთან კონდეს ურთიერთობა, რომელსაც ენდობა, რომელიც იცის რომ უფრო მეტად არის ჩართული საქმე, უფრო მეტად არის გამოცდილი. 18 ტერიტორიული ორგანო გვაქვს და მიდის შერჩევის ეტაპი არის, სადაც ტერიტორიული ორგანოები, სადაც რწმუნებული შეიცვალა სპეციალისტები არიან და აგრძელებენ მუშაობას. ეს ერთიანად 18 ტერიტორიულ ორგანოში ვერ შეიძლება ცვლილებებს და ეს არც არის მიზანი იმის რომ აუცილებლად შეიცვალოს. ეს ნელი საქუაშვილისაა ხო? კი, კი, ნელი საქუაშვილის. რწმუნებულობისა რომ აჩვენოს. ეძა, ეს ის მორისი ვარძილაშვილი, ხო, გამოთავისუფლოთ დაკავებული თანამდებობიდან, რუისი. დაუწერია ბატონს 15 იანვარს. განცხადება აქვს დაწერილი 15 იანვარს. რატო არ გვაჩვენებ დანარჩენ განცხადებებს? შინარს გვინდა გავეცნოთ. შინარს ყველა განცხადება შეიძლება ერთ და იგივე, უბრალოდ ჩვენ მაგალითს თუ გაჩვენებთ რამდენიმე განცხადება.
ხო და ხო შეიძლება მაგალითისთვის დანარჩენი შვიდიც გაჩვენოთ. მაგალითი იმისი არის, რომ რამდენიმე გაჩვენოთ. თქვენ არ გაქვთ უფლება, რომ ეს განცხადებები გაჩვენოთ?